გურჯაანში გაზგასამართი სადგური აფეთქდა. შემთხვევას ძლიერი ხანძარი მოყვა. დაიწვა ავტომობილი და დაშავდა ორი ადამიანი, მათ შორის ერთი მძიმედ. იგი ძლიერი დამწრობის გამო თბილისის კლინიკაში გადაიყვანეს. ადგილზე მეხანძრე მაშველები, სასწრაფო დახმარების ჯგუფები და პოლიცია იყვნენ მობილიზებულნი. რამ გამოიწვია აფეთქება, ზუსტი ვერსია უცნობია. გამაღვიძა ძალიან დიდმა ხმაურმა, გაზის გაჟონვის ხმა იყო და მერე მაგას მოყვა გაზ აფეთქება რა. გაზგასამართი სადგური იწოდა, როგორ გავიხედე ფანჯრიდან. მერე ჩავედი, მივედი, როგორც გავიგე ორი კაცი იყო მძიმედ, ერთი თბილისში გადაიყვანეს, მეოთხე სადის დამწრობა აქვს და მეორე არ ვიცი, მგონი აქ ყავთ და კარგად არის შედარებით რა. სახლის აივნიდან გამოვედი, გამაღვიძა ძალიან დიდმა ხმაურმა რა. და დავინახე ცეცხლი. არ ვიცოდი რა ხდებოდა, მაგრამ მე როგორც გაირკვა, გაზგასამართი ის რა ქვია, სადგური აფეთქებულა და იმას გამოუწვევი.